მოხმარები თამაშობს. ვის ეთამაშება? აი განეხა. ვის ეთამაშება? ეს ვერ ჩავხა ვერავის. ისრაელს ეთამაშება. და მოვიგოთ მაშინ. უნდა მოვიგოთ, აბა რა წარმატებები ბიჭებს. ეგვიპტეში ნინი. ვერ მომყვარხა ლიზი. I love you. I love you ვიღაც არა არაბი მწერს და შემოვიდა კაკრას მაგ დროს. გაიხარე ძმაო. რა ლამაზი ხარ, ხედავ? მადლობა. აი, ლამაზი წყვილია, მადლობა ძალიან დიდი. დღეს არის white party. Star party and white party. შენ ხო სტარი ხარ, baby და? კაი ხარ. დაობდი ვიდეოში. შენთვის მოვაწყე აი star party რა. ველოდებით ეხლა. აუ, ამ რა კარგად ჩანს. ეხლა ვართ ეგვიპტეში და რამოდენიმე საათში გამოფრინდებით საქართველოში. ჩემი სიყვარულია ეს გოგო. ყველაზე მაგარი წყვილი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ნოლით რამდენიაო? ჩვენ ვიგებთ? ძალიან ბევრი. მოვერკოს. შეიძლება თქვან მიცა. მიცაო. რა ლამაზი ხარ მადლობა ძალიან დიდი. ნოლით ნოლია. ნოლია ჯერ. უნდა მოვიგოთ. აო. წავიდეთ. ძალიან მიყვარხარ მელო და დიასო. აუ, ძალიან საყვარელი. ჩვენც გვიყვარს. ძალიან დიდი მადლობა. დია ძალიან კარგი წყვილი ხართო. მადლობა. ვინ უნდა ჩავრთო? ეგვიპტეში ვართ მეგობრებო. ჰაუსის მე როგორ იყო რა ვერ წავიკითხე. ნახეთ რა ლამაზია, შეხედეთ რა ლამაზია. საუკეთესოები ჩამრთეთ, გამოაგზავნე და ჩაგრთავ. ხო. მადლობა ძალიან დიდი. რა უნდა ვიფიქრო ბავშვებო, წარმატებას უსურვებ. ლამაზი ქალბატონი. ეს ალკოჰოლი არ გამოაჩენ თორე დაგბლოკავს. Yeah, thank you sir. Thank you so much. გამოაგზავნეთ და ჩაგრთავთ. რომანტიკ. მიყვარს მეც ძალიან მიყვარს მეგობრებო. აუ, არა, ანუ ვერ ვრთავ აქ უბრალოდ რა. აი არ ირთვება. რატო არ ირთვება რა? ამ ქვეყანაში. აუ, ნახე რაღაცა რა იმიტომ რომ ალკოჰოლი გამოჩნდა წეღან და მაგიტო. დაიბლოკა. 10 წუთი. ეხლა დაბლოკილი ვარ? ანუ ხო, ხალხი გიყურებს ჩვეულებრივ გამომწერები. როცა აღარ ემატება ეხლა რა წესი. ანასტასია, ძალიან დიდი მადლობა. ელო რა კარგად გამოიყურებიო. აუ როგორ უყურო? ანუ ეგვიპტეში ვერ უყურებ ხო ასე ხან ანუ საქართველოს. იმაზე არ იქნება სეტანტაზე? გაფრთხილება ხო? გაფრთხილება მოგჩა. ნახე, აქაც აი ერთ და იგივეს წერს, ნახე. Your country, region. ვერ უყურებ. ვანას უყურე რა მომწერა. რომ გადააგდო. ვანო მიყვარხარ, ჩემი ძმა ხარ, შენ გენაცვალე. ჩემი ძმა მწერს, რომ კევი რო გადააგდო არ გინდაო? გული გვიჩვენ. დია. შენ გენაცვალე ძმაო. სახლში მოკითხვა ანუშკებს, დედიკოს ბავშვებს მოკითხვა. დანი, ნიტა მიყვარხართ. აუ, რამდენი ზურაზე და დიანაზე რას ფიქრობ? ბედნიერებას უსურვებ თუ ერთად იქნებიან გამიფარდება. ბევრი წარმატებები მართლა. ლანა რა დამიწერა, ერთი ლანა ამიპინეთ რა. ჩვენც. შენ გენაცვალე. აუ, რამდენი მესიჯია, ხო არ ხარ? ლელო შეგიძლია? სად ხართ? ეგვიპტეში ვართ მეგობრებო. მოდის ბრუნდებითო. დღეს ღამე, ხო? ხო. დღეს ღამე წამოვალთ. ნინო მიყვარხარ. აი მე ვერ ვასწრებ წაკითხვას რა. ერთად ხართო, ერთად ვართ ხო? არა, მე ჩართული ვარ ეხა. ლელო, აუ, რამდენი მესიჯია. ხო არ გადაო. ყველა ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, მართლა. მარიამზე და ჯავახაზე რას ფიქრობ? მიხარია რომ ერთად არიან, ხედავ ხოლმე რაღაც ვიდეოებს. დასასვენებლად არიან, ხო ეხლაც თუ არ ვცდები და რა ბედნიერებას უსურვებთ. მართლა. და ბევრ წარმატებას. ბევრი ბედნიერი ადამიანი იქნება, მით უფრო ნაკლები ბოროტება იქნება. და ჰეითი ზოგადად, ასე რომ ძალიან მიხარია ბედნიერი ადამიანების ნახვა. ფეხბურთს ჩვენ ეხლა ვერ უყურებთ. ანუ ვერ უყურებთ, ანუ ვერ ვთავ. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში დაბლოკილია ეს ჩვენი ქართული საიტები და ანუ ვერც ეტანტას ვერ ვთავ, ვერაფერი. 1-0-იაო, ვინ იგებს? აი ვერ ვთავ. ვერ ვთავ. ვინ იგებს? ხო ვიგებთ ჩვენ, დიას მიყვარხარ. მე ძალიან მითხარით რომ ვიგებთ, რა გთხოვთ. ჩვენ ვიგებთ. ვიგებთ. ვინ გაიტანა გოლი დაგვიწერეთ, რა გთხოვთ. გოლი ვინ გაიტანა? კვარა. კვარა! ბრავო, ბრავო, ბრავო! კვარამ. აბა რა, ჩვენი ოქროს ბიჭი. ყველა ძალიან ვერ გაიტანა ხალხო. თუ კვარა მოწერენ და რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია ვიგებ და ბრავო ბიჭებს რა. კვარამო აი. ვარ ორივე. დიდი მადლობა თქვენი სიყვარულისთვის და კეთილი სურვილებისთვის. ო? Live balls ვერ თავო? ვერა, ვერაფერი. ჩემი ძმა აქ იმაზე მწერს, რა ქვია, WhatsApp-ზე ესე notification. რა ლამაზია, ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას აი სითბოსთვის და სიყვარულისთვის. ფოტოგრაფი ვარ კი. მაგრამ არც ერთი ფოტო არ გადამიღია დიასასთვის. ხო, ანუ აპარატი წამოიღო და არც ერთი ფოტო არ გადაიღო. წამოგვი ტელეფონი გადავიღეთ. წამოიღო არა, წამომაღებინა. და მერე სად არის? ნინი კავლელაშვილი. რა საყურლები ხართ? თქვენ ისევ ერთად ხართ? რატო არ უნდა ვიყოთ? საკვირველია დიასასგანო. აი, კაცო. ესია მეგობრებო. ერთად ვარ და მადლობა უფალს. აბა ჩემნაირი გოგოზე ხომ მიტოვება შეიძლება? ჩემი. ვის გაუგი? ჩემი პატარა. ერთად ერთად ვართ, ერთად ისევ ეგვიპტეში ვართ დღეს და მოფრინავთ დღეს დილით ვიქნებით 10 საათზე. ხო. საყვარლები ხარ, ძალიან დიდი მადლობა ნინო. აუ, არ ირთვება. მიმი, ძალიან დიდი მადლობა. ხო, ძალიან დიდი მადლობა მე ყველას. აუ, ჭედავს რა. აი, ჩაგრთავთ. მოდი ახლა ყველას ჩაგრთავთ ნელ-ნელა. ეხლა შენ მიყავი ხაუს ედით, ხო? აა, მოიცადე, მომგონი ეს ხარ? რო გამოგიგზავნე? არა, მოდი პირველი ვინ შემხვდება, ემი რო აწერია იმას გავუკეთოთ. ეგრე ხო უნდა ჩართვა? თუ ვერ ვრთავე, ხო და რა გავაკეთე? აი გამოგზავნო და ქუთაისში როდის ჩამოხვალო? არ ვიცი, ბავშვებო. აი გამოგზავნა ვიღაცა. სად წერია, აბა? აა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. თბილი მესიჯებისთვის, ბავშვებო. შეყვარებულები. ნინი, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მე კარგად. ნინი, რამდენი წლის ხარ, აბა? 11-ის. საიდან ხარ? ლანჩხუთიდან დიასას ეცნობა მე მგონი. ჰა? ლანჩხუთიდან ვარ. აა, მე ვარ ლანჩხუთში, ნამყოფი. კონცერტი გვაქვს ჩატარებული და ძალიან კარგი დრო გავატარეთ რა. აქტივება არ ვიცი. მელო, შეგიძლია გამოფოლოვო? დაგაფოლოვო? კი, აი ლაივის მერე. კაი, მოგონა. აგე დაგამატა. მადლობა. არა, ეს ბევრი წარმატებები შენ, ჩემო კარგო. მადლობა ძალიან. კარგად. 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 გამიცე. ეს როგორ უნდა გაითიშოს არ ვიცი. ო, ქორწილი რო იქნება გაგაგებილებთ აუცილებლად. გაიგებთ. იმედია. აი მე რა ტიპი იყო იმედია. აუსთან არ ვართ. აი აქ ტარდება ხოლმე. აი ეს რა ქვია, შოუ, ხო, შოუ. და უკანა ესე ხალხის ზის. აუ გუშინ კარაოკე იყო, რა ვიმღერე. გუშინ კარაოკე იყო. სადაც შორის ჩვენი სიმღერა, ბიჭების სიმღერა და ჩემი. აქ ჩავრთეთ ეკრანზე. ვაცეკვეთ ხალხი. აი ამ მეკითხავ მე და ჩავთოთ ახლა. ესა მივყვები და ვინც ამოვა მეგობრებო იმას ჩაგრთავთ რა. აუ ფოტოგრაფზე მე რამდენჯერ მკითხეს და ვერ წავიკითხე დიას როგორ ხარო ლანისი. კარგად, შენ როგორ ხარ ჩემო კარგო? მარიამ და ჯავახისა ფეიკი გონია რა მეგობრებო რანაირად ამდენი ხანია ერთად არიან. რა უმეც ხარ ძალიან დიდი ფოტოგრაფიის კურსი მარიამ ნაკადთან გაიარე, კი მარიამთან გავიარე და მარიამი არის უმაგრესი ადამიანი, ძალიან ჭკვიანი. არ ვიცი, ამდენი ჰეითირით დაიმსახურა. ალბათ იმით, რომ განსხვავებულია და ფოტოგრაფები ძირითადად ესე არიან, სხვანაირად უყურებენ ცხოვრებას და ზოგადად სხვანაირი ვიზუალი აქვთ. მაგრამ ნაკადი მე მევასება ძალიან. მაგარი გოგოა ძალიან და უსურვებ წარმატებებს. აუ რატომ მიჭედავს თო? აი მოდი ანუ აბა თავთავთ ანუ. აუ, ჭედავს ბიჭო. შემდეგ თხოვ. სარი რო ახატია, მაგრამ გამოაგ აი, მოიცადე? აჰა, ჩაგრთე. მე ძალიან დიდი ადლობა რომ ჩავრთეთ. ოი, მე რა საყვარელია. რა ქვია? არა ტასო. ტასო, როგორ ხარ ტასო? აბა? მოკითხვა ტასოს. კარგად თქვენ? კარგად. რამდენი წლის ხარ? 11-ის. ვაი, რამდენ? საიდან ხარ? თბილისიდან? არა, ბობოყვათიდან. ბოლოყვათიდან? მოკითხვა აქედან დიდი სიყვარული თქვენ. სახლში მოკითხვა ჩვენგან. მეც მოკითხავი. რა საყვარელი ხარ? ანუ ტასო, შენ უყურებდი ჰაუსს თუ პრაიმ ჰაუსს? ჰაუსს უყურებ და თქვენ და მუსებს გულშემატკივრობდით, თქვენ სანამ არ იჩხუბებდით, ძალიან გული დამწყო რომ იჩხუბეთ. ხო, არა, უფრო ესე ხდება ხოლმე, რო გაიზრდები, იმედია არ გექნება ეგეთ შემთხვევა, მაგრამ ხანდახან ეგრე ხან და რამდენჯერ მეგობრებთან მაგრა. ხო. არა, უშო, შერიგდები, ხო? შევრიგდი უკვე. აუ, რა მაგარი გოგო ხარ. ჩაგრთავთ მეგობრებო, ჩართავ ბოლოს. კი, ჩავრთავ, მივყვები აუ, ეხლა. ძალიან გთხოვ დამაფოლოვეთ რა გთხოვთ. შენ რო არ გყავარ დაფოლოებული? ხო, ეს ახალი აკაუნტია და იქეთ აკაუნტზე მყავხარ დაფოლოებული. აი, მე დაგაფოლოვებ შენ. აი ახლა ვხედავ და ის ეგვიპტეში ხო ხართ? ხო. კი. ეგვიპტე კი არა თქვენ ანათებთ. ვაიმე! რა გაჩ ვაიმე! აუ, რა საყვარელი! ეგვიპტე კი არა რა თქვენ. საყვარელი. ძალიან საყვარელი ხარ შენ, იცი? მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აუ. ტასო, კარგად. ტასო, ბევრი წარმატებები ცხოვრებაში შენ და წინსვლები. მადლობა ნახვამდის. კარგად. კარგად. ნახვამდის. რა საყვარელია. ეგვიპტეში ხო ხართ ეხლა? ეგვიპტე კი თქვენ ანათებთ. ჩამიქე. კაი. ჩავრთოთ შემდეგი. ვაიმე, ხა მოკვდები. ვაიმე, არა, რა სიძახი გოგო. ვაიმე, უკმერთო. რა იყო? ვაიმე, რა საყვარელი. ძალიან მიყვარხარ აი ოი, მე გაუჭედა. ვერ გავიგე, ძალიან გაჭე. მიყვარხარ ძალიან. ჩვენ? დიას, მე შენ გნახე ბორჯომში და ფოტო გადავიღე. მართლა გადაღებებზე რომ ვიყავით, ხო? კი. აუ, ძალიან გამახარე და ვაიმე, მიხარია. გულია მიჯგარდა. ვაიმე. რა საყვარელი. ლელო, ძალიან მიყვარხარ შენ უფრო და უფრო. ვაიმე, რა ვაიმე. საყვარელი. რა ქვია მიხარე? სოფი, სოფი, რამდენი წლის ხარ სოფი? 13. 13. ბორჯომში ცხოვრობ? ბორჯომში. კი. მე ეხლა ძალიან კახეთში ვარ. მე ძალიან ლამაზია ბორჯომი და აქედან მოკითხვა ბორჯომს დიდი სიყვარულით. მადლობა. ძალიან მიყვარხართ. ვაიმე. საყვარელია. აი, რას აკეთებ? ეხლა შენ არ არ თქვა რომ ტირი ხარ. ძალიან გამიხარ. ვაიმე! ო, გავაფრენ ეხლა. ვაიმე, სოფი, ძალიან საყვარელი ხარ და იმედი მაქვს რომ გაიზრდები აი ესეთი თბილი და საყვარელი და კეთილი გოგო იქნები, რომ ასე უანგარო და უმიზეზად ადამიანები გიყვარს. და ძალიან ბევრი მე ვიყავი თბილისში ვიყავი და მამი და ჩემმა დაურეკა დიასას დედას, რომ ნახვა მინდოდა კიდევ ერთხელ და ეგვიპტეში არისო. ვაიმე! ხო და რო ჩამოხვალ თბილისში დამირეკე და პირდები რო მე და შენ შევხვდები და მე და შენ რა ლელუც იქნება აუცილებლად რა თქმა უნდა. მე და ლელუ მე შეგხვდები. გწერთ ხოლმე, მაგრამ არ მპასუხო. სადა მესენჯერზე? ან მესენჯერზე ვერ ვნახულობ მესენჯერზე? არა, ინსტაგრამზე. ეხლა გამომიგზავნე და ვნახავ. იმიტომ რომ რეკვესტებში იქნები. ვაიმე, ძალიან საყვარელი. მომწერე და აუცილებლად მოგწერ. კარგი. ვაიმე, ბევრი წარმატებები შენ და მოკითხა სახლში კარგი, მადლობა და მიყვარხარ ძალიან. ჩვენც. ვაიმე რა საყვარელია. გაკოცეთ. გაკოცეთ. ვაიმე ძალიან საყვარელია. აუ, რატო გამეპარა, რომ დამეფოლოვებინა? ბავშვებო, ცოტა ხანში ისევ შემოვალ და დანარჩენებმა მერე გავაგზავნოთ და ჩაგრთავთ. იმიტომ რომ მინი დისკო იწყება. გაკოცე და მიყვარხარ. გვიყვარხარ.